რა არის ფოჩი ნომერ პირველი პრობლემა, რომელსაც გამარჯვების შემთხვევაში იულო ლიგში გამოასწორებთ. ან გამოსწორებას დაიწყებთ. მოდით ასე გეტყვით რა, ისევ და ისევ. არ გადავალ აღმასრულებლის ფუნქციებში და გეტყვით ძალიან ესე შეიძლება ჟღერდეს ცოტა ტრივიალურად, მაგრამ ფოთში პირველი ფოთლების ღირსების აღდგენის პროცესი უნდა დაიწყოს. ეს ღირსება შეიცავს ყველაფერს ამ ქალაქში, დაწყებული საქმიანობის სფეროდან მოქალაქეობრივი პოზიციით დამთავრებული. ეს არ არის რაღაც ისეთი განყენებული თემა, ამაში მოიაზრება თუნდაც ახალგაზრდების მოტივაციის ამაღლება, იმ ახალგაზრდებისა, რომლის დიდი ნაკადი გაედინება და ინტელექტუალური პოტენციალი უკან არ ბრუნდება. ანუ გადავედი უკვე მეორე პრობლემაზე. მე მაქსიმალურად ვეცდები ფოთის ინტელექტუალური პოტენციალის უკან დაბრუნებას. თქვენ ალბათ ნახეთ ამას წინათ იყო ბატონმა დავით უსუფაშვილმა გააკეთა პრეზენტაცია ჩვენი დამოკიდებულებისა და პირველი მოთხოვნა რამაც გაიჟღერა ეს არის რომ ჩვენ უნდა გამთავისუფლოთ. ჩვენ უნდა გამთავისუფლდეთ სტერეოტიპებისგან, ჩვენ უნდა გამთავისუფლდეთ უმუშევრობისგან, სიღატაკისგან, უნდა გამთავისუფლდეთ კორუმპირებული ჩინოვნიკებისგან, უნდა გამთავისუფლდეთ მაფიებისგან, კლანებისგან, მომწალველი გარემო ფაქტორებისგან და ამას მოსდევს მთელი რიგი ნუსხისა რა უნდა გავაკეთოთ. იმის შესაბამისად უკვე რაც დავასახელეთ, რისგანაც უნდა გამთავისუფლდეთ. რისგან უნდა გამთავისუფლდეს ფოთი? ფოთი პირველ რიგში კლანური მართლობისგან. მართლობისგან, რომელიც ნომენკლატურულ მაფიას წარმოადგენს და არ აძლევს ამ ქალას განვითარების საშუალებას.